საღამოში დობისათვის ფასუთელი მაყურებლებო, ეთერშია ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი, მე მახალს გულაში ვარ, ეს რეალური პოლიტიკაა. დაბომბვათა სერია უკრაინაში, ბირთული არაგვის გამოყენების საფრთხე და მესამე მსოფლიო ომის დაწყების მოლოდინი. რატომ უარყოფს ირანი რუსეთისათვის დრონების გადაცემას და ასევე რაკეტების? თუ ასია ვისი დრონები დაფრინავენ უკრაინის ცაზე? ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსი სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვართან ახლოს მასშტაბურ სამხედრო ცნებს იწყებს. რა პროცესებია მოსალონილი კავკასიაში და რა საფრთხე ემუქრება საქართველოს? გარდა უვალია თუ არა ბრძოლა ჰეგემონებისათვის რუსეთს, თურქეთს, ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, როგორია საქართველოს ხელისუფლების პოზიციები და ბოლოს მოუწევს თუ არა მას არჩევანის გაკეთება ორ არჩევანს შორის, რუსეთსა და ამერიკას შორის? რეალური პოლიტიკის პირველი სტუმარია და ჩართვით გვეყოლება ლევან ვასაძე. მოგესალმები ლევან, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვთანხმდი გადაცემაში მონაწილეობაზე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა უნდა მოგიკითხო, იმიტომ რომ ეს პრობლემა იყო შენთან საკმაოდ სერიოზული და მინდა გიცურო, რა თქმა უნდა, მყარი ჯანმრთელობა. და ჩვენს ტელემაყურებლებს რო უთხრა ორიოდე სიტყვით, როგორ გრძნობს ახლა თავს ლევან ვასაძე? დიდი მადლობა მალხაზრო დამპატიჟე, მადლობა ღმერთს. ექიმები ძალიან გვაყოფილები არიან და ამბობენ, რომ როგორი უცნაურიც იყო ჩემი დაავადების წარმოშობის კლინიკური მაჩვენებლები და სრულიად ანომალიური იყო მისი დინამიკა, აი ასეთივე ანომალიური და მოულოდნელი იყო ძლევა ამის ყველაფრის, ამ ორი დაავადებისა. და აი უკვე იანვრის თვიდან თავისუფალი ვარ ქიმიოთერაპიისგან, რომლის 24 კურსიც ჩამიტარდა და აი ამ 9-10 თვის განმავლობაში სულ უფრო და უფრო უკეთ ვარ და შეიძლება ითქვას, რომ გამომჯამრთელდი და მადლობა ღმერთს ამისთვის. და მადლობა ყველა იმ კეთილ ადამიანს, ვინც ჩემთვის ილოცა, იმიტომ რომ ექიმებს თუ მოუსმენ, ვურწმუნდები, რომ ეს რაღაც სასწაულის ტოლფასი გადარჩენა იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ამაში ძირითადი წვლილი მიუძღვის დედა ეკლესიას და უამრავ მოწვეულ ადამიანებს, ვინც ჩემთვის დასრულებულად დაუმსახურებლად ჩემი მხრიდან ამდენი ლოცვა გაიყო. ამერთმა დაგლოცოს და ჯანმრთელობა მოგანიჭოს მყარი, რომ შენს ქვეყანას ემსახურო და შენს ოჯახს და შენს იმ ღირებულებებს, რა ღირებულებებსაც ემსახურები. მოხარული ვიქნებით ხოლოდ. დღეს დიდი დღე არის, მოციქულის ხსენების დღეა, თომა მოციქულის და გეძეუშის. მადლობა ღმერთს. ლევან, მოდი გადავიდეთ იმ საშინელ მდგომარეობაზე, რაც სოფლიოშია დღეს. ხედავთ, რომ რუსეთ-უკრაინის ომის შედეგების კონტურები ჯერ ფაქტიურად გამოკვეთილიც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის მომხრეები ხშირად ამბობენ, რომ უკვე გაიმარჯვა უკრაინამ და ფაქტიურად ლამის რუსეთის მისადგომებთან დგენან, და ასევე რუსეთისთვისაც გაურკვეველია ჯერ სიტუაცია, იმიტომ რომ რუსეთმა დათმო მთელი რიგი რეგიონები და მთელი რიგი გამარჯვებები იზაიმა უკრაინამ. შენის აზრით რა ხდება და უახლოეს თვეებში რა პროცესები შეიძლება განვითარდეს უკრაინაში? იცი რა, მე ნამდვილად არ ვარ სამხედრო ექსპერტი და ზოგჯერ მეღიმება ხოლმე ვთქვათ იმ საერო არასამხედრო პირებზე, ვინც სამხედრო პროგნოზებს აკეთებენ. მე ნამდვილად ყურადღებით ვადევნებ თვალს გამომდინარე ამ ტრაგედიის აქტუალურობიდან, მათ შორის ჩვენი ერისთვის და ჩვენი სამ აი რას ვცდილობ? ყველაზე უფრო მე ვცდილობ უსმინო იმ რუსებს, ვინც კრიტიკულები არიან რუსული პროპაგანდის მიმართ, და იმ ამერიკელებს და დასავლეთის ანალიტიკოსებს, ვინც კრიტიკულები არიან დასავლური პროპაგანდის მიმართ, და აი ამ ორის წარმოებულის გამოყვანას ვცდილობ. ანუ მე ჩემს პოზიციას ვაფუძნებ იმ სამხედრო და გეოპოლიტიკური ექსპერტების სკეფსის, ვინც თავიანთი პროპაგანდისტული მანქანების შიგნით აკრიტიკებენ ამ მანქანებს, იმიტომ რომ ეს მიმაჩნია ყველაზე უფრო სანდო წყაროდ. მე ვფიქრობ, რომ ის პატრიოტი რუსი, ვინც თავის ხელისუფლებას აკრიტიკებს და ცდილობს პროპაგანდისგან განასხვავოს სიმართლე, ყველაზე უფრო საინტერესოა ჩემთვის რუსულ სივრცეში. და ზუსტად ასევე ის ამერიკელიც,
ანის ბრიტანელიც, ანის ფრანგიც, ანის გერმანელიც, იტალიელიც, ვინც დასავლური პროპაგანდისტული მანქანის დამი კრიტიკულად არის. არა აგდებულად, არამედ კრიტიკულად, ანალიტიკურად განწყობილი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყველაზე საინტერესოა და ვცდილობ მალხაზ თუ არ მიწყენ პროგნოზებს მოვერიდო. კი ბატონო, გასაგებია. ჩემს, რა თქმა უნდა, ჩემს მოლოდინებს გავაჟღერებ, მაგრამ ამას ნუ დავარქმევთ პროგნოზს. და უბრალოდ გავყვე ფაქტოლოგიას. ჩემი აზრით მთელი ამ ომის, ამ რაღაც საშინელი ბიბლიური მასშტაბის ტრაგედიის გააზრება შეუძლებელია უფრო ფართო სურათის გააზრების გარეშე და მოდი მე ამ თემას შევეხები და მე მივატო. კი ბატონო. და თუ დაგაინტერესებს შეგვიძლია მე დავბრუნდეთ და მე გადავალ შენი კითხვა. კი ბატონო, გლობალურ თემაზე გადავიდეთ, ანუ მსოფლიო პოლიტიკაში რა ხდება. გლობალური სურათი კი ასეთია, თუ მე და შენ ჩვენ ცხოვრების პირველი ნახევარი მოვასწარით და ვიცხოვრეთ ეგრეთ წოდებულ ბიპოლარულ, ანუ ორ პოლუსიან სამყაროში. რომ როდესაც დედამიწა იყო გაყოფილი ორ ასე თუ ისე თანაბარი ძალის პოლუს შორის, მარქსისტულ კომუნისტურ საბჭოთა კავშირსა და ლიბერალ კაპიტალისტურ დასავლეთს შორის, და თუ მე და შენ მეორე ნახევარი ჩვენი ცხოვრებისა ვიცხოვრეთ ეგრეთ წოდებული მონოპოლარული ან ერთპოლუსიანი სამყაროს პირობებში, როდესაც ერთ-ერთმა პოლუსმა ძლია მეორეს დაადო ხარკი მას, დაამარცხა ცივ ომში და გაბატონდა მთელს დედამიწაზე. ჩემი ზღმა არწმენით ჩვენ ახლა შევედით მესამე ეპოქაში, მოვასწარით და აი ეს წყევლაც აგვიხდა, რომ დიდი ჩინელების წყევლა, რომ დიდი ცვლილებების ეპოქაში მოგიწიოთ ცხოვრება, თუ გინდათო, რომ გაგიჭირდეთო და შევედით შემდეგ პოსტმონოპოლარულ ეპოქაში, რომელსაც მრავალი გეოპოლიტიკოსი ეძახის მულტიპოლარულ, ანუ მრავალპოლუსიან სამყაროს. რა ეპოქაა ეს? ეს არის ეპოქა, როდესაც მონოპოლუსი ვეღარ ქაჭავს მთელს დედამიწაზე ბატონობას, იკუმშება იმ ტერიტორიებიდან, საიდანაც გადის, ამ მომწვარი მიწის პრინციპით მოქმედებს და თავის წამოყოფას, რეზურექციას, რენესანსს, აღორძინებას იწყებს არა ერთი მისი საწინააღმდეგო პოლუსი, არამედ ერთდროულად რამოდენიმე. აი ამ მულტიპოლარულ სამყაროში, რომელშიც ჩვენ შევედით, ну სხვადასხვა ანალიტიკოსების შეფასებებით, სხვადასხვა თარიღების მიხედვით, ვიღაც იტყვის, რომ ტრამპის არჩევის დროს შევედით, ვიღაც იტყვის, რომ მაშინ შევედით, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო ვალმა, კი არა, სახელმწიფო ვალმა 20 ტრილიონ დოლარს გადააბიჯა და ახლა უკვე 31 ტრილიონ დოლარსაც და ну ай მე მაგალითად მგონია, რომ 24 თებერვალს ამაწყლისა აი ამ ტრაგიკული მოვლენების დაწყებით ხომ ნაღდათ გაფორმდა უკვე ამ მესამე ეპოქაში შესვლა და ის იქნება ჩემი მოლოდინით სამწუხაროდ კიდევ უფრო სისხლიანი და საშიში ვიდრე მე-20 საუკუნე. ანუ მე დარწმუნებული ვარ და ღმერთმა ქნას, რომ ცდებოდე, რომ 21 საუკუნეში აი ამ მონოპოლიის შეკუმშვისას და ალტერნატიული პოლუსების, ცივილიზაციული პოლუსების წამოწევისას მე ამას შეიძლება როგორც ყოფილი გეოფიზიკოს, სეისმოლოგი, გეუბნები, ჩვენ გავხდებით მონსტრენი ბევრად უფრო მეტი ომებისა და კონფლიქტებისა, ვიდრე აქამდე წარმოგვედგინა. გასაგებია და როგორ ფიქრობ ამ დიდ დაპირისპირებაში ვინ ვის ხარეს იქნება? ანუ მსოფლიო რო გადავანაწილოთ, ეს გლობალური დაპირისპირება უკვე ღებულობს საკმაოდ მძიმე ხასიათს, იმიტომ რომ როგორც გააფორმეს, თითქოს ირანიც ჩაერთო ამ საომარ მოქმედებაში და დრონები მიაწოდა რუსეთს, რითაც შემდეგ რუსეთმა დაბომბა კიევი, რასაც მოყვა უკრაინის მხრიდან საკმაოდ ზაფრი განცხადებები და ასევე მსოფლიო ლიდერების მხრიდან. უნდა ველოდოთ თუ არა ირანის აქტიურ ჩართვას ამ საომარ მოქმედებაში? იცი რა, ეგ უფრო რაღაც ლოკალური ეპიზოდი მგონია და ირანს დაუბრუნდები, მაგრამ აი მე თქვათ შეძლებს და გვარად ვცდილობ მონოპოლარული თეორიის გეოპოლიტიკოსების
ნაშრომები ვიკითხო და ლექციები მოვისმინო და მსმენელს ვურჩევდი მაგალითად ამერიკელი პროფესორის, ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორის ჯონ მირშჰაიმერის ლექციებს, რომლებიც მრავლად დევს YouTube-ში, რომელიც უფრო აი ამ მონოპოლარული სამყაროს ანალიტიკისაკენ იხრება ჩემი აზრით. მაგრამ აი ესეთ ციფრებს მოგიყვან, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, იგი აკონტროლებდა დაახლოებით თუ არ მესლება მსოფლიოს ეკონომიკის 15% და მან ვეღარ გაქაჩა ნახევარ მსოფლიოზე ბატონობა. ეხლა როდესაც ამერიკული მონოპოლარული სისტემა იშლება, ამერიკის ერთებული შტატები აკონტროლებს დაახლოებით მსოფლიოს ეკონომიკის 12% და ბევრად მეტი ვალი აქვს სხვათა შორის, ვიდრე თავის დროზე საბჭოთა კავშირს ჰქონდა. და ბუნებრივია ის ვეღარ ქაჩავს მთელი დედამიწის კონტროლს. ვეღარც იდეოლოგიურად, რაც მთავარია, და ნუ ვეღარც ეკონომიკურად. და აი ამ პროცესის დასაწყისში ვართ ახლა ჩვენ. არის ძალიან ბევრი კამათი იმის შესახებ. ახლა მე, იცი რა, ლიბერალური იდეოლოგიის პროპაგანდით ინდოქტრინირებულ ადამიანებთან არავისი წენინება არ მინდა. ამაზე საუბარი უაზროდ მიმაჩნია, იმიტომ რომ ისინი მათთვის, თქვა, საბჭოთა კავშირის ბოლო 10 წლეულში დასავლეთი იმდენად რელიგიად იქცა, მისი უძლეველობა, პროგრესის გარდუვალობა გახდა მათი რელიგიური მრწამსი, რომ მათ ჩემი აზრით, ეხლა არავის უკეთესად ჩემი თავი არ მიმაჩნია, მაგრამ მათ უბრალოდ დაეხშოთ ლაბილურობა ან მოქნილობა აზროვნებისა. ვერ აღიქვამენ რეალურ პოლიტიკას სახელი. ხო, რაც არ უნდა მოხდეს, დასავლეთი გაიმარჯვებს და ითვლიან, ანუ მის პროპაგანდაში ბანაობენ, მის ციფრებს კითხულობენ, მის რაღაც წყაროებს ეყრნობიან და ну ეგ ისეთივე მცდარი ანალიტიკა, როგორც თქვათ მარტო რუსული პროპაგანდა რო იკითხო, ან მარტო თქვათ ისლამური, ან მარტო ჩინური და მე ყველას შეძლებს დაგვარად ვკითხულობ რა. და აქედან გამომდინარე, ძირითადი კამათი აი ობიექტურ გეოპოლიტიკურ მოაზროვნეებს შორის მიმდინარეობს, რამდენი პოლუსი იქნება მონოპოლარულ სამყაროში და რათან მიმდევრობით წარმოიქმნება ისინი. მაგრამ ну აი მაგ კამათის რაღაც დეტალებით მაყურებლისთვის თავის შეწყენის გარეშე დავასახელებ იმ პოლუსებს, რომელთა რენესანსზე კამათი არ მიდის რა. ანუ აი ამ მონოპოლუსის შემცირების პირობებში აი დავასახელებ სამ უდაო პოლუს, რომელზეც ყველა გეოპოლიტიკოსი თანხდება, ვისაც ესმის მულტიპოლარული სამყაროს თეორია, რომლებიც თანხდებიან, რომ ეს პოლუსები ნებისმიერ შემთხვევაში იქნება დასავლურ, თქვათ, ანგლოსაქსონურ, აღარ ამბობენ უბრალოდ დასავლურ პოლუსის გარდა. ესენია, რა თქმა უნდა, ჩინური პოლუსი, ევრაზიული ანუ რუსული პოლუსი და ისლამური ცივილიზაციის პოლუსი. აი ეს სამი ითვლება უდაო, თქვათ, აღმავლობის ეპოქაში შესულ პოლუსების ხანად. ეხლა სადაო აი მეორე ტრანში თუ გნებავთ, ან მეორე ფენა, რომელზეც თქვათ ერთი ანალიტიკოსი ან პროფესორი ესე გეტყვის და მეორე ესე გეტყვის, მაგეებსაც ჩამოვთვლი. ესენი არის, იქნება თუ არა ლათინოამერიკული ასეთი უცნაური იდეოლოგიური ანტიგრინგო, წითელ კათოლიკურ ბოლივარიანული პოლუსის რაღაცნაირი გაერთიანება, ეს არის ერთი. მოხდება თუ არა გახლეჩვა კონტინენტალურ ევროპის ეგრეთ წოდებული რიმლანდის ნაწილსა და ანგლოსაქსონურ მაკინდერის ტერმინოლოგიას უნდა ავესეს ხო საზღვაო ცივილიზაციას შორის და ჩვენ ვხედავთ ამ შესაძლო გახლეჩის პირველ ნიშნებს Nord Stream-ის აფეთქებით ანგლოსაქსონების მხრით და გერმანიის გაყინვით და ასე შემდეგ და დაძალებით რომ ჩვენი მონები იყავით, იმიტომ რომ LNG-ს ანუ თხიერი გაზის ფასები
ამის შედეგად შარშანდელთან შედარებით 10-ჯერ გაიზარდა და ამერიკელები დიდ პლუსში არიან, სანამ ევროპა იყინება. Ну, ფაქტიურად ენერგეტიკული ომი გამოუცხადეს რუსეთს და ჯერჯერობით უგებენ რა, აუფეთქეს ეს სადენები ყველაფერი და ფაქტიურად ვაკუუმში დატოვეს ევროპა. ევროპა დარჩა ფაქტიურად ენერგეტიკული დასავლეთ ევროპა. მაგას დაუბრუნდეთ, მოკეთ კამათ იმიდის იქნება თუ არა ორი დასავლური პოლუსი თუ ის ერთად დარჩება. მესამე პოლ მე დამავისლა, ხო, მესამე აი მეორე ტრანსში, ანუ უკვე მეექვსე პოლუსად და აქ ლაპარაკია მალხაზ არა სახელმწიფოებზე, როგორც პოლუსებზე, არამედ ცივილიზაციურ, ანუ იდეოლოგიურ პოლუსებზე. ე ბატონო. იმიტომ რომ სახელმწიფო 193 გვაქვს, ხო? და სულ კამათი მიდის იქნება 3 თუ 10-მდე პოლუსი. გავაგრძელოთ. უბრალოდ ჩამოყრი რა, იქნება თუ არა, ამა თუ ინფორმით გაყოფა, კაფეო გაყოფა ისლამური პოლუსის შიგნით. მნიშვნელოვან წილად ვთქვათ სუნიტური არაბული ნაწილისა და სუნიტური თურქმანული სამყაროსა და შიიტური არაბული ნაწილისა და შიიტური ცენტრის, ანუ ირანს შორის რა როლს ითამაშებს ამაში დასავლეთი და ისრაელი. იქნება თუ არა ამა თუ ინფორმით აფრიკული პოლუსი და იქნება თუ არა ამა თუ ინფორმით ეგრეთ წოდებული სამხრეთ აღმოსავლურ აზიური პოლუსი. აი ეს და ნუ ინდური ცივილიზაციის პასიურობა და მისი თქვათ აპატიურობა ამ პროცესების მიმართ, როდემდე გაგრძელდება პაკისტანურ კონფლიქტოლოგიასთან მიმართებაში და ჩინეთთან მათი სადაო თქვათ თემატიკის მიმართებაში. ამა თუ ინფორმით, აი ბევრი რო არ ვიმარცხიელოთ რა, აი ამ ახალ ეპოქაში, როდესაც ერთი ჟანდარმი ვეღარ ურტყავს ყველას თავში და შეიძლება ყველაზე მუტრუკია, მაგრამ ილახება ყველგან რა, აი ამ მეტროპოლის თქვათ გარეკანზე და გარბის ყველგან, ხან თვითფრინავებიდან ხალხი ცვივა ავღანეთის კადრებში, ქაბულის აეროპორტში და ხან კვათ ცეცხლს უკიდებს ცენტრალურ აღმოსავლეთის ევროპის რეგიონებს, სადაც ძლიერდება ეს ევრაზიული პოლუსი, მაგრამ ასე თუ ისე ლაპარაკი არის აი 3-დან მოდი თქვათ 10 პოლუსამდე რა, და რა თანმიმდევრობით მოხდება მათი წამოჩიტება, რა კუნთები გამოაჩნდება თმათ პირველ რიგში მკაფიო იდეოლოგიის, ალტერნატიული იდეოლოგიის სახით, რომელიც დაუპირისპირდება აი ამ ტრაფარეტულ პლასტმასურ სამომხმარებლო გაუთავებელი ეკონომიკური ზრდის და ადამიანური ინდივიდუალიზმის და ჰედონიზმის იდეოლოგიას, რომელზეც დაფუძნებული არის ეს დასავლური პოლუსი, ხო? ეს არავინ არ იცის, ეს არაერთი და ორი საუბრის თემაა, შეგვიძლია გამოვნახოთ ამისთვის დრო და მე და შენც ვისაუბროთ. მაგრამ მოდი რა, ესე ვთქვა, სანამ დაუბრუნდებოდე შენს პირველ შეკითხვას და ვისაუბრებდე რა ხდება რუსეთსა და უკრაინას შორის, იმიტომ რომ შეუძლებელია უყურო აი ამ ფრაგმენტს, რამდენად სისხლიანი და ტრაგიკულიც არ უნდა იყოს ის. და არ გესმოდეს რა ხდება დიდ სურათზე. აბსოლუტურად გეთანხმები. არითვალისწინებდე აი ამ თავარს, იმიტომ რომ ამ თავარის ნაწილია ის, რაც ხდება უკრაინაში. და მოდი ასე დავამთავროთ რა, ორი აზრი არ არის, რომ თუ შენ არ ახარ ინდოქტრინირებული აი ამ მიღწნილებაში გადასული, აი როგორც 80-იან წლების ბოლოს იყო კომუნისტური იდეოლოგია, და იდეოლოგიით დასავლური პოლუსის სამარაჯამო ყოვლის მომცველი დომინაციისა, შენ აღიარებ, რომ ხდება მთათა ალტერნატიული სისტემების წარმოშობა და მთათ წარმოქმნა, როგორც მოგეხსენება, არის უაღრესად აქტიური სეისმური პროცესი ლავის ამოფრქვევით, აფეთქებებით, მიწისძვრებით, ცეცხლით და უბედურებით. ეს ის, რასაც ჩვენ ხედავთ вот რუსულ-უკრაინური ვულკანის შემთხვევაში. ზუსტად მაგაზე მინდოდა რომ გამეგზელებინა. ფაქტიურად უკრაინაში ხდება გეოპოლიტიკური ტექტონიკური ზრა. დასავლეთ უნდა რომ უკრაინის ხელით მოსპოს რუსეთი და გაანადგუროს და შიდა არეულობა გამოიწვიოს რუსეთში, ეკონომიკურად დაასუსტოს და გაანადგუროს. რუსეთი კი პირიქით უნდა რომ უკრაინის ასე ვთქვათ მონოპოლიზაციით და უკრაინის რეგიონის ჯერ დიზინტეგრაციით და შემდეგ მისი შეერთებით
მოახდინოს ფაქტიურად დასავლეთის დისკრედიტაცია და დამარცხება. Პირდაპირ განაცხადა Stoltenbergმა, რომ თუ უკრაინა დამარცხდა, მარცხდება ნატო. ესეთი განცხადება აქამდე არ გაკეთებულა, ეს ღიად არის უკვე საუბარი. როგორ ფიქრობ, აი ამ გლობალურ დაპირისპირებაში შესაძლებელი არის თუ არა, რომ გამოყენებული იქნას ატომური იარაღი იმისთვის, რომ ერთმა მხარემ მეორე დააშინოს ან რაღაცა უფრო მძაფრი ქმედებებისთან კონდეს საქმე. არა მარტო იმისი, რომ ეხლა წარმოიდგინე, ეხლა ჯერ სპეცსამსახურები რადონის ოპერაციას ატარებენ, რომ ზღვის ფსკერზე აფეთქებენ სადენს, გასადენს, ნავთობსადენს, რომელიც არის ნუ უნიკალურად დაცური, ხო, წესით ეხლა სხვანაირად როგორ წარმოგიდგენია. და ისეთ რაღაცებზე მიდის უკვე დასავლეთიც და რუსეთიც მიდის ისეთ რაღაცებზე, რომ უკან დასახევ გზას არც ერთი არ იტოვებს თითქოს. დიახ. იცი რა, ნუ შენს კითხვაზე სამწუხაროდ პასუხი რა თქმა უნდა არის, რომ შესაძლებელია, შეუძლებელია გაარეს, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ მე არ მოხდება. თუ საუბარი არის ტაქტიკური, აი ამ ტაქტიკური ატომური იარაღის გამოყენებაზე, რომელიც 15-დან 30 კილომეტრის რადიუსში ყველაფერს ანადგურებს, ხო? აი მეტად ახლა დიდ ბირთულომზე გასაგებია აქ საუბარი არ მიდის, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეგეც კი შეუძლებელია. ეხლა რუსეთ-უკრაინის კონფლიქტზე რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ აქამდე ჩვენ ცოტა სხვა რაღაცებზე საუბრობდით და მოახდინოთ ასე ვთქვათ ჩვენი ყურადღების კონცენტრაცია მასზე. მე შემოგთავაზებდი ორ პრიზმას, რომლიდანაც უნდა შევხედოთ ამ კონფლიქტს. ჯერ ერთი რა ხდება ამ ომის შედეგად თვითონ რუსეთში და მეორე რა ხდება ბრძოლის ველზე. და კიდევ ერთხელ ყოველგვარი პრეტენზიის გარეშე რაღაც ექსპერტობაზე იმ წყაროებზე დაყნობით რაც მაქვს და იმ წვდომაზე დაყნობით რაც მე გამოცნია ამ ორივეზე მოგახსენებ ჩემს შეხედულებას. ძალიან საინტერესო იქნება კი ბატონო. რომ პირველი ჩემი აზრით, ანუ რა ხდება თვითონ რუსეთში ამ ომის შედეგად, უფრო მნიშვნელოვანია და პირველადია, ვიდრე რა ხდება ბრძოლის ველზე რუსეთსა და უკრაინას შორის. რუსეთი დამარცხების შემდეგ ცივომში, თქვათ 91 წელს, იყო უბრალოდ ვასალი დასავლეთის და მე, როდესაც ამერიკაში დავამთავრე მაგისტრატურა 95 წელს და წავედი სამუშაოდ მოსკოვში, მე ამ ვასალიტეტის მძაფრი ფორმების მომსწრე ვარ. ანუ ჯერ კიდევ 95-ში ამერიკული დომინაცია მოსკოვში იყო ყოვლის მომცველი. მაგალითად FSB-ს ცენტრალურ მეხუთე სართულზე მთელი სართული ეკავათ ამერიკელ ინსტრუქტორებს CRO-დან, CIA-დან. ეხა ეს წარმოუდგენელია, მაგრამ აგერ სულ 20-ოდე წლის წინ იყო ეს. Ну, Ельцини фактиურად დასავლეთმა დასვა რუსეთის ტახტზე პირდაპირ. Ну, მოდი ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული expatriate community, ანუ ექსპატების საზოგადოება, ანუ უცხოელი სპეციალისტების, მრჩევლების და მოდი ასე ვთქვათ, მონათმფლობელების საზოგადოება მოსკოვში, როდესაც მე ჩავედი, მარტო ამერიკელების headcount-ი, ანუ რაოდენობა იყო 40,000 მოსკოვში. თან ეს არგნენ დამლაგებლები და მძღოლები როგორც გესმის, ხო? ეს იყო ყველა decision maker-ები იყვნენ ფაქტიურად. ყველა რესტორანი მათი იყო. მე მახსოვს მე მაგის მომსწრე გავხდი, ხო? რო არ დავთვალოთ, თქვათ, დასავლეთ ევროპის ექსპატების community მოსკოვში. და აი დაახლოებით მაგ წლებიდან, ხო, მე გავხდი მომსწრე მათი გარდუვალი განლებისა. ეხა დღეს არც ვიცი, შეიძლება 10 ცალი ამერიკელი იყოს ამერიკის საელჩოს ფარგლებში მოსკოვში. ანუ იყო სრული ოკუპაცია, პირველ რიგში კულტურული, აი ხალხს თქვა ეგონია, რომ ეკონომიკა პირველადი, ხო? პირველადი არის კულტურა და იდეოლოგია. და მეორე ფენა, ანუ აი ამ თქვა ექსპატების ქვეშ მყოფი ფენა, ეს იყო რუსულად მოლაპარაკე სხვადასხვა ეროვნების ანტირუსების ფენა, რუსოფობების ფენა. და მაგიდან ვიწყებთ ათულას. და სხვა შორის გეგმა
დღიდან საბჭოთა კავშირის დაშლისა იყო რუსეთის ფედერაციის დაშლაც. ანუ არავისთვის არ არის საიდუმლო თუ რა როლს ასრულებდნენ CIA, MI6, Mossad-ი და სხვა დასავლური სამსახურები ჩეჩნეთის კონფლიქტში, დაღესტანის არევის ცდელობებში და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, ეხა რუსების მეხსიერება 90-იანებიდან მოყოლებული არის ძალიან მარტივი, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა არავინ არ გვაკმარა, დაიკაპიცეს ხელები და შეუდგნენ რუსეთის ფედერაციის დაშლას. ხო გავიხსენოთ მადლენ ოლბრაიტის განცხადებები, რომ დიდი ისტორიული უსამართლობაა, რომ ერთ ქვეყანას ერგო მთელი ციმბირი და ასე შემდეგ, არც მთელი სოფლიო წიაღისეულის 2/3 რესურსების ერგო რუსეთსო. კი ბატონო, და აი ეს ვთქვათ რეზურექცია თუ რენესანსი, ეს შემოტრიალება, რომელიც იწყება უდაოდ ვთქვათ იელცინის ალკოჰოლიური მართველობის დასრულებისას და პუტინის როგორც სპეცსამსახურების წარმომადგენლის რუსეთში დაბრუნებისას, ხო? არის ნუ აი ეს 20-22 წლიანი პროცესი, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, ხო? და ჩემი აზრით ცივს ვეღარ დაარქმევდი, მაგრამ ვერც ცხელს ვერ დაარქმევდი იმ ომს, ან იმ რეზისტანს, ან იმ კონტრრევოლუციას, რომელიც დაიწყო მოსკოვში დასავლური დომინაციის წინააღმდეგ. მე ახლა კიდევ ერთხელ ყოველგვარი სიმპათია, ანტიპათიების გარეშე ვსაუბრობ. შე რეალობას აფასებ, ლევან, შევფასებ. ეს არის რეალისტური სიტუაცია, რა. ხარები რო ჩუბობენ და რო უყურებ, რომ ამან იმას ყვაში დაარტყა, ამან იმას ვთქვათ შევთანხმდით, რომ ჩვენ არავის ხარეს არა ვართ, ჩვენ გვინდა რეალური სიტუაცია დავანახოთ. ჩვენ ქვეყანა გადარჩეს. რა თქმა უნდა, საქართველოს სასარგებლო წინა. დააგრუნდო და ჩვენიერი გამო. აბსოლუტურად გეთანხმები, კი ბატონო. ხო და მოკლედ აი ამ შემოტრიალებაში აი ეს ფაზა იყო არც აღარც ცივი იყო, მაგრამ ჯერ კიდევ ცხელი არისო რა. და 24 თებერვალს უდაოდ, ну, ვიღაცა იტყვის უფრო ადრე, ვიღაცა იტყვის უფრო გვიან, დაიწყო ცხელი ფაზა. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ პუტინისთვის რომ ყოფილიყო არჩევანი, ის გადაავადებდა კიდე ამ ცხელ ფაზაში გადასვლას და არავითარ შემთხვევაში მას არ დაუშვებდა. იმიტომ რომ მისია ეს ნახევარ პოლიტიკა მთელი ამ წლების განმავლობაში, ვთქვათ, სრული მორჩილებისა შიდა პოლიტიკაში დასავლეთის მიმართ, ეს ბევრმა არ იცის საქართველოში, მაგრამ ცენტრალური ბანკის პოლიტიკაც, სბერბანკის პოლიტიკაც, საგანმანათლებლო განათლების სამინისტროს პოლიტიკაც, კულტურის სამინისტროს პოლიტიკა, ეს ყველაფერი იყო დღემდე, ამ წლამდე სრული დასავლური დომინაციის ქვეშ, კონტროლის ქვეშ. ნუ აი მაგალითისათვის 100-იოდე პლუს მინუს მოსკოვური თეატრიდან ასივე იყო ჯინკების ხელში. ერთი ცალკინკილა თეატრი 4 წლის წინ რაღაცნაირად ჩააბარეს კონსერვატიულ პატრიოტულ ქრისტიანული ყაიდის რუს ედუარდ ბოიაკოვს, ჩვენს მეგობარს, და ჯვარს აცვეს. სანამ გულის ოპერაცია არ დაჭირდა, ისეთი დამართეს, იმდენი პროკურატურის შემოწმება მოუწყეს, ღია გულის ფიცრის გახერხვა და ღია ოპერაცია დაჭირდა, ძლივს ცოცხალი დარჩა ეს კაცი და სანამ არ გააგდეს თეატრიდან თელმა ამ მაფიამ, ლიბერალური, ანტირუსული, ქრისტიანოფობიური დომინაციისა არ მოისვენა. ერთი თეატრიც კი ვერ შეარჩინეს რუსებს. ანუ საქართველოში შეიძლება გონიათ, რომ რუსეთი არის რაღაც ესეთი კონსერვატორული. საქართველოში რუსეთს არ იცნობენ და ეს არის ძალიან დიდი კატასტროფა, იმიტომ რომ საქართველოში არ იცნობენ არც რუსეთს, არც ირანს, არც თურქეთს, არც აზერბაიჯანს და არც სომხეთს. ხოლო ზედაპირული წარმოდგენები გვაქვს ჩვენ ყველაზე. და სინამდვილეში ჩვენ უნდა კარგად ვაკვირდებოდეთ პროცესებს რუსეთში რა ხდება, თურქეთში რა ხდება, ირანში რა ხდება, აზერბაიჯანში, სომხეთში. რომ სწორი დასკვნები მივიღო და არა მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებია და ასე შემდეგ, არამედ უშუალო აქტორები, რომელიც ამ კავკასიაში მოქმედებენ. აბსოლუტურად გეთანხმები. ეს პრობლემაა დიდი. და ეხლა აი ძალიან ვარ დავღალო
თქვენი მაყურებელი, ვთქვათ, რაღაც სხვადასხვა დეტალების მოყოლით, თუმცა ჩემი აზრით ისინიც უაღრესად საინტერესოა. მოდი პირდაპირ, ნუ ვთქვათ, როგორც კაცი, რომელიც არაერთი წელი იქ საქმეს ვაკეთებდი და ყველას ვიცნობ და შიგნიდან ვიცი სტრუქტურა, ხო? არა მარტო მოსკოვის, არამედ ასე თუ ისე მთელი რუსეთის. გეტყვი რა ხდება ამ ომის დაწყებით? ამ ომის დაწყებით ხდება მცდელობა და ამას შეიძლება ბევრი ვერ გაიგებს, მაგრამ ნუ მესენდობას ვითხო, როგორც ხედავ, ისე ვამბობ. რუსეთის დეოკუპაციისა შიგნიდან დასავლური დომინაციისა. კულტურის სფეროში, ეკონომიკის სფეროში რაც მთავარია იდეოლოგიის და გაგიკვირდება პოლიტიკის სფეროში. მეხუთე კოლონა და რუსების ტერმინია მეექვსე კოლონა, ანუ პორტირებული მეხუთე კოლონა, რომელიც თავს აჩვენებს რუსეთის ლოიალურად, არის ეხლა მოქცეული ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ. პატრიოტული, თქვათ, ქრისტიანული, კონსერვატიული რუსეთის მხრიდან და მთავარი ომი ეგომია მოსკოვის შიგნით. ეს იგრძნობა კიდევაც დაპირისპირებებში უკვე კადიროვსა და თავდაცვის სამინისტროს შორის, პრიგოჟინსა და თავდაცვის სამინისტროს შორის, ეს პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და თავდაცვის სამინისტროს შორის. ისეთი ეპოქალური ფიგურის გაქცევა, როგორც თქვა ანატოლი ბარისოვიჩ ჩუბაისია რუსეთში. კი ბატონო. ხო, რომ მამა მთელი რუსული პრიხვატიზაციის და რუსეთის ეკონომიკის განძარცვის, ხო? კი ბატონო. და თქვათ ისეთი კარიკატურული ფიგურების, როგორიც ალა პუგაჩოვა, ეს ყველაფერი მაგ ომის, ასე ვთქვათ, გამონასხლეტებია, რომელსაც ჩვენ გარედან ხედავთ და შიგნით რაც ხდება, ნუ ეგ არის მთავარი ბრძოლა მანდ მიდის. მაგ ბრძოლაში იღუპება ხალხი, ფეთქდება ტერაქტებში პატრიოტები, ვთქვათ, ვითომ ავარიაში დაიღუპა სერგეი პუსკეპალისი, რომელიც ჩემი აზრით უეჭველად აფეთქეს და ასე შემდეგ, თუმცა ამას მე ვერ დავამტკიცებ, ხო? და აი ეს ომი სამწუხაროდ ვერ ვიტყვი, ხა მე როგორ ვთქვათ, კონსერვატორი და ქრისტიანი და პატრიოტი საქართველოსი, რომლისთვისაც მოძმე და მოკავშირე არის ამერიკელი კონსერვატორიც, იტალიელი კონსერვატორიც, ჩინელი კონსერვატორიც და რუსი კონსერვატორიც და რომლისთვის მტერია ჩინელი ლიბერალიც, რუსი ლიბერალიც და ამერიკელი ლიბერალიც, ხო? მე ვერ ვიტყვი, რომ ამ ბრძოლაში რუსეთს დიდი შანსები აქვს. იმიტომ რომ თვითონ მოსკოვის შიგნით აი უბრალოდ ჰედკაუნთი რო აიღო, ანუ რო გადათვალო თავები, აი მოაზროვნე კმედითი კონსერვატორებისა და თქვათ მოაზროვნე კმედითი ლიბერალებისა, ეს არის აბსოლუტურად უთანასწორო ბრძოლა, იმიტომ რომ ამ 30-წლიანმა დომინაციამ გაზარდა უკვე მეორე თაობა ლიბერალურ იდეოლოგიაში ინდოქტრინირებული გლობალიზმზე სრულიად დამონკი. ნაწილი მათი ახლა თბილისში გამოიქცა და იქ გაიქცა, მაგრამ ძირითადი პოზიციები. მოკლედ, ამ ბრძოლაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ და ახლა გადავიდეთ თვითონ ბრძოლის ველზე, რა ხდება, თუ საინტერესო იქნება, ესეც ჩემი აზრი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. უბრალოდ დრო გვაქვს კიდე 25 წუთი და მინდა რომ საშინაო პოლიტიკაზეც ვილაპარაკოთ და კავკასიაზეც და მინდა რომ ცოტა კომპაქტურად რო ვიყო. კეთილი, მაშინ იქნება 10-20 წუთი მოუგრიოთ კისერი ამ მეორე თემასაც. კი ბატონო. ბრძოლის ველზე უმეტესობა ანალიტიკოსებისა შეცდა, იმიტომ რომ პროგნოზები როგორც დასავლური, ისე რუსული მხრიდან იყო ძალიან სწრაფი ომისა, თუ ომი მოხდებოდა, ის მალე დამთავრდებოდა. და როდესაც ვცდილობთ გავერკვეთ, რატომ მოხდა ეს შეცდომა, როგორ შეცდა ყველა ერთად, ხო? მიზეზი ნათელია. ყველას ეგონა, რომ რუსეთი იომებდა პირველივე დღიდან ეგრეთ წოდებული რუსეთის სამხედრო დოქტრინის შესაბამისად. რომელი დოქტრინაც არის საჯარო ოფიციალური დოკუმენტი, ითვალისწინებს სულ სხვა სამხედრო სტრატეგიას და გამოყენებადია იმ შემთხვევაში იურიდიულად. აი ვიღაცა იტყვის მაგას რა მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.
თუ რუსეთის ფედერაციას ეგზისტენციალური საფრთხეები ექნება. ეს არ მოხდა და მთელი ეს თვეები ჩვენ გვქონდა საქმე ეგრეთ წოდებულ SVO-სთან, სპეციალური ვაენაა ოპერაცია, სპეციალური სამხედრო ოპერაცია, როგორც რუსები ამას ეძახიან. ეხლა რით განსხვავდება ესენი SVO ამ დოქტრინალური ომისაგან? თქვათ, ამაზე ძალიან კარგად საუბრობს ამერიკელი სამხედრო ექსპერტი, ყოფილი გაეროს მთავარი შეიარაღების ინსპექტორი, პოლკოვნიკი სკოტ რიტერი. Ე ბატონო, მოსმენელი მაქვს მისი მოსაზრება. ძალიან საინტერესო ანალიტიკოსია რიტერი, ჩემი. Ე ბატონო. და რიდგან არა მარტო მაგრეგორი და სხვაებიც. ეხლა აქ ძირითადი განსხვავება ის არის, რომ SVO არის შეზღუდული კონტინგენტი თომი და თქვათ იგივე აი იდეოლოგიისგან თავისუფალი ამერიკელი და ბრიტანელი ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ამ ომში, როდესაც ჩვენ თურმე თავს ესხმი მხარეს, ყველა სამხედრო კანონის შესაბამისად ჩვენ უნდა გვყავდეს 3-4ჯერ მეტი ცოცხალი ძალა თავდასხმისას, ვიდრე მას ვინც თავს იცავს. და აქ პირიქით არის. ამ SVO-ში, ხო, რუსებს აქამდე ყავდათ 200,000 ცოცხალი ძალა, რომლიდანაც რეალური, ვთქვათ, ანალიტიკის შემდეგ გამოდის, რომ 2/3 იყო მიბმული დასახლებული პუნქტების დაცვაზე და მხოლოდ ეს 1/3 ომობდა ფრონტზე. და ამის მიუხედ, რაც 1100 კილომეტრიან ფრონტზე არის ძალიან ცოტა, გამოდის თურმე დაახლოებით 60 კილომეტრზე, რაც არის მინიმუმი. საკმაოდ სერიოზული კრიტიკის, აი ზუსტად ამის გამო, საკმაოდ სერიოზული კრიტიკის კარცეცხლში მოაყოლეს შოიგუ, მთელი გენშტაბი და მთელი რიგი პოლიტიკოსები, საკმაოდ კაცო. და აი მან და არის ძალიან საინტერესო შეკითხვა, რასთან გვაქვს საქმე? ტრადიციულ რუსულ დეზორგანიზაციასთან და ბიუროკრატიასთან და უნარობასთან, თუ ტრადიციულ რუსულ მონღოლურ სიეშმაკესთან? ხო, აი ძალიან საინტერესო შემოატრიალე. იმიტომ და მე არ ვიცი ახლა, ნაღდათ ვერ დავდე თავს, ანუ ეს არის აი ეს რუსები როგორ ბეზალაბერნას თუ რაღაცა უფრო ღრმა ჩანაფიქრი. იმიტომ რომ უყურე რა მოხდა. როგორც კი ამ ხო, აქვე უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად ამ სიმწირისა, დანაკარგების პროპორცია იყო მკვეთრად რუსების სასარგებლოდ, იმიტომ რომ დაახლოებით 1.8-დან 1.10-დან იყო აქამდე დანაკარგები. ანუ შეხედე, ამ ნაკლები ძალის შეტევისას, ხო, საპირისპირო პროპორცია და ამიტომ ამბობენ რიტერი, მაგრეგორი და სხვები, რომ რუსები ძალიან ეფექტურად ომობენო ამ SVO-ში, ხო? მაგრამ უყურე ახლა რა მოხდა. როგორც კი მოხდა ეს ხარკოვის ანომალია, რაც, ნუ, გასაგებია დასავლურმა პროპაგანდისტულმა მანქანამ და უკრაინულმა გამოაცხადა როგორც რაღაც რუსეთის დასასრულის დასაწყისი, ხო? მაშინათვე დასავლეთის აი ამ ანალიტიკოსებმა თქვეს, რომ ეხლა უყურეთ რას იზავენო. ჩაატარებენ რეფერენდუმებს, შეიერთებენ ამ 4 რეგიონს და როგორც კი ამ რეფერენდუმის ჩატარების მერე ეს რეგიონები რუსეთის თვალში გახდება რუსეთის ტერიტორია, მაშინ იურიდიულად ამუშავდება ეს დოქტრინალური ომის პლატფორმაო. რაც ნიშნავს ბალისტიკური артиллерийის ფართო გამოყენებას, ავიაციის артиллерийის ფართო გამოყენებას და ეხლა რასაც ელოდებიან, როდესაც გრუნტი გაიყინება, სატანკო შეტევების ფართო გამოყენებას. ის რასთან საქმე გვექნება, როგორცას ჩანს შემოდგომაზე. გარდა ამისა, დასავლელები ამბობენ, რომ ის უკრაინული არმია სამწუხაროდ, ვთქვათ, უკრაინელი პატრიოტებისათვის და უკრაინელი ხალხისათვის, რომელიც მომზადებული იქნა ნატოს მიერ კონფლიქტამდე, მნიშვნელოვან წილად აღარ არსებობს. ანუ მისი ჩანაცვლება მოხდა ბევრად უფრო ნაკლებად გამოცდილი რეზერვისტების ძალებით. და ბოლოს, მას შემდეგ რაც აი ბოლო რამოდენიმე დღეა ამუშავდა აი ეს დოქტრინა და ფართომასშტაბიანი ბალისტიკური артиллерия, თვითონ უკრაინის ხელმძღვანელობის განცხადებით უკვე დაახლოებით 30% ენერგეტიკული სისტემებისა გამოყვანილი იქნა მწყობრიდან, რაც მოგეხსენება, რაოდენ ძიმეა
ზამთრის წინა თვეებში. Катастрофа იქნება. Მე უკრაინელებთან მაქვს ყოველდღიური კონტაქტი და მათ თქვეს, რომ აი ძალიან მძიმე ზამთარი ელოდება უკრაინას. ხო და ეხა უყურე რა ხდება ამ პოსტმოდერნის თვისება ის არის რომ რეალობა და ობიექტური სიმართლე აღარ არსებობს ანუ რაც არ უნდა მოხდეს პროპაგანდისტული მანქანა გიფორმებს ამას როგორც გამარჯვებას ხო ან გიფორმებს ამას როგორც რაღაც კარტინკას მაგრამ მე კიდევ ერთხელ მე ვცდილობ აი უბრალოდ ფაქტებზე ვილაპარაკო ამიტომ მე არ ვიცი რა მოხდება ბრძოლის ველზე მე უბრალოდ ვახდენ რეზუმირებას იმ ანალიტიკისა, რაც პროპაგანდისგან თავისუფალ წყაროებში ორივე მხრიდან მოიპოვება. პრინციპში ზუსტად იგივენაირად ფიქრობ მეც, როგორც თქვენ ლევან, იმიტომ რომ რეალური ინფორმაცია ესეთია, რომ რუსეთმა დაიწყო ახალი ოპერაციის ჩატარება, რაც ახალი ხელმძღვანელობა დაინიშნა და საკმაოდ დიდი კრიტიკის კარცეცხლში მოყვა შოიგუ და მისი მოადგილეები დაჭერებსაც ჰქონდა ადგილით, ვიცით. ადრე თუ ფსბ დანაშაულდებოდა რომ ფსბ-მ ვერ მოახერხა სწორე ინფორმაციის მიწოდება, ამჟამად სამხედროები გახდნენ ასე ვთქვათ თავდასხმის ობიექტები და ისინი იძულებული იყვნენ რომ ის გენერალი მოეყვანათ, რომელმა გენერალმაც განაცხადა პირდაპირ სიტყვით ვიმეორებ მე არ მინდა ასეთი რუსი დერეკაცი დაი. იმდენად ძნელია მალხაზ, იმდენად ძნელია ენდო მათ აი ამ ოფიციალურ სურათს, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც დასაჯონ შენ დასანახად და სინამდვილეში დააძილდონ. აი ესეთ მაგალითს მოგიყვან. დაახლოებით რამდენიმე თვით ადრე ომის დაწყებამდე, ჩემი ერთი მესაქმე, ბიზნესმენი, მეგობარი იყო როსნანოში, რომელსაც მოგეხსენება გაქცევამდე და სხვა ადგილზე დანიშნამდე ხელმძღვანელობდა ჩუბაისი. და ეს ჩემი მეგობარი, ბიზნესმენი, ესეთი ქრისტიანული ყაიდის მორწმუნე რუსი ბიზნესმენია, კონსერვატორი. და რაღაც პროექტზე ვიყავიო, მისულიო და შემხვდა იქო ჩემი ნაცნობიო, რომელიც ჩუბაისო დაუნიშნესო უშიშროების უფროსად როსნანოშიო. და გამიკვირდა ამ კაცის დანახვაო, იმიტომ რომ აბსოლუტური ანტიპოდია ჩუბაისისო. და საიდან დანიშნეს, რატო დაუნიშნესო და ჩემთვის ცხადი გახდა რომ მოაძრობენო მალე ჩუბაის აქედან. თუმცა გარედან არაფერი არ ეტყობოდა. და როდესაც ეს პროექტები დავათვალიერეო და შენობაო, როცა გამომაცილაო ამ კაცმაო ჩუბაის დავემშვიდობეო და აი ეს უშიშროების უფროსი გადამეხვეო და ყურში ჩამჩურჩილაო, რომ я скоро здесь всё окраплю. რაც ქართულად ითარგმნება апатом, ბოდიში, апатом я здесь ქართულად ითარგმნება ესე და მე ყველაფერს ნაკურთხი წყალით ვასხურებ. აკ. ამ კაცმა უთხრა ყურში. აი ძალიან საინტერესო ინციდენტია. აი ამ შეფარული ბრძოლისა, რომელზეც მე პირველ ნაწილში ვსაუბრობდი რა, ლიბერალ გლობალისტების სატრაპებსა და რუს პატრიოტებს შორის. მე ბატონო. და რომ დაუბრუნდეთ და დავამთავროთ, აი რა მოხდება ამ ბრძოლის ველზე. Ну მე აი სერიოზული წყაროებიდან ახლა სტოლტენბერგს უბრალოდ დაცინიან, თქვა იგივე რიტერი, იგივე მაგრეგორი და ასე შემდეგ, ხო? აი სერიოზული დასავლური ანალიტიკოსების პირიდან არ მსმენია ალტერნატიული კიდევ ერთხელ აი პროპაგანდის ჯამაგირზე ვინც არზის. არ მსმენია ალტერნატიული ანალიტიკოსის აზრი, რომელიც რაიმე სხვა სიტყვა გარდა იმისა, რაც მე ვთქვი. გასაგებია. აქამდე. ასე რომ რა მოხდება ზამთარში, მე არ ვიცი, მაგრამ ძალიან ძიმე ზამთარი რო იქნება და ძალიან გადამწყვეტი ეს ცხადია. ლევან, ჩვენ ხედავთ, რომ თურქეთი და აზერბაიჯანი ცდილობს გახსნან ზანგეზურის კორიდორი, რაც გამოიწვევს თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის სახმელეთო კავშირს. რასაც ძალიან აგრესიულად აღიქვამს ირანი, რომელიც არ ცდილობს, რომ ეს პროცესი, ამ პროცესის განხორციელებას ხელი შეუწყოს. როგორ ფიქრობ, მოსალოდნელია ირანსა და თურქეთს შორის და აზერბაიჯანს შორის სერიოზული დაპირისპირება, მითუ მეტეს, რომ აზერბაიჯანი და თურქეთი ისრაელთან საკმაოდ კარგად ცნობენ თავს, ისრაელის ბაზაც კი არის აზერბაიჯანში. და რაღაცა აი ამ მიმართულებით რა საფრთხე შეიძლება რომ საქართველოს დაემუქროს. ძალიან კარგად აღწერე ახლა ეს ხლართი, მოდი გავიხსენოთ, ხო? აი ამ ხლართის
უცნაური თავისებურებები რა. ესე იგი სუნიტური თურქეთი და შიიტური ირანი, რომლებიც ისტორიული მტრები არიან, არა მარტო ამ რელიგიური განსხვავების გამო, არამედ მრავალსაუკუნოვანი თქვათ სპარსულ ოსმალური დაპირისპირების გამო, და მათ შუა მდებარე ეს ჩვენი მოძმე უნიკალური აზერბაიჯანული კულტურა, ლინგვისტურად თურქომანული, ხოლო გენეტიკურად და სისხლით ნიშნელოვან პროცენტად ირანული. ებატონ. ხო? რომელსაც გიგანტური დიასპორა ყავს ირანში და უდიდესი გავლენების მატარებელია. რა. და ვინც იტყვის, ეხა დაამატე ამას ზევიდან ჩვენივე მოძმე სომხების უნარები და თქვათ ისტორიული სიბრძნე, და ვინც იტყვის, რომ მე ზუსტად ვიცი ამ ხლართიში რა მოხდება, ხო, ის ან გიჟია, ან გენიოსია რა. და ამის პროგნოზირება, აი რა სად გაწყდება, სად აფეთქდება, რა ცეცხლი წაეკიდება, ну ჩვენი ინტერესი შენ კითხავს რომ უპასუხო არის რომ რაც შეიძლება ნაკლები კონფლიქტი იყოს. ცხადია, მით უმეტეს ესეთი უსუსური და პასიური ხელისუფლების პირობებში, როგორც საქართველოს სამწუხარო ტყავს. და რა როლს ითამაშებს მან რუსეთი, იმიტომ რომ ხედავ ხომ რომ რუსეთის პოლიტიკა მთელი ამ წლების განმავლობაში ამ ორივე მხარის დანასისხლად ერთმანეთში დაპირისპირებული ორივე მხარის მიმართ ისრაელის ფაქტორზე რომ არაფერი ვთქვა, ხო? იყო შემომრიგებლური. ანუ თვითრინავს ჩამოუგდებდნენ თურქები თუ ელჩს მოუკლავდნენ ვიდეო კამერების წინ ზურგშის როლით, ხო? რუსებს. ესენი ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ აერიდებინათ თავიდან რაიმე სახის დაპირისპირება, როგორც თურქულ სამყაროსთან, ისე ერანულთან, ხო? რატომ? იმიტომ რომ ისინი იკრებდნენ ძალას და ემზადებოდნენ იმისთვის, რასაც ხედავთ რა. ძირითადი მათი ეგზისტენციალური დაპირისპირებისთვის დასავლურ ცივილიზაციასთან. მოგწონს ეს ჩვენ თუ არ მოგწონს, ეს არის ფაქტი. რეალობაა და ფაქტია. როდესაც მე ვამბობ, რომ ეს არის მრავალსაუკუნოვანი კონფლიქტი აღმოსავლურ და დასავლურ ქრისტიანობების ნარჩენებს შორის, ხალხს არ ესმის ეს. და ეს ნახლეჩი, აი ეს რომელიც დიდი სქიზმიდან მოდის 1054 წელს, ხო? და მრავალი ომის სახელი ქვია, ხო? ნუ მასშტაბურად რო შევხედოთ ჰიტლერის ომიც რუსეთთან იგივე დაპირისპირების ნაწილია. ეს არის კულტურული ცივილიზაციური კონფლიქტი დასავლურ და აღმოსავლურ ქრისტიანობას შორის მის ნარჩენებს. ჰარტლენდის დაპყრობა არის მიზანი, რომ გული დაიპყრონ და აკონტროლონ შემდეგ მთელი მსოფლიო. ნუ ეს ტრადიციული მეკანიზმი. უკვე მაკინდერის და ვთქვათ სპაიკ მანის ტერმინოლოგიით, მაგრამ ზოგან ეს ნახლეჩი გადის ქვეყნებს შორის, ხო, და ზოგან ეს ნახლეჩი გადის პირდაპირ ერის სხეულზე, ხო? მაგალითად ვთქვათ სერბიერის სხეულზე გაიარა მაგნახლეჩმა და იმ ნაწილ სერბებისა, ვინც თავი დაუხარა რომის პაპს, დანარჩენმა სერბებმა კუზიანები დაარქვეს. ჰორბატი მაგას ნიშნავს. ეხლა ეტყვი ამას თანამედროვე ხორვატს და ეწყინება. მაგრამ ისტორიოგრაფიაში მასე არის, ხო? კი ბატონო. ეტიმოლოგიური. ზუსტად მასევე აი ეს ნახლეჩი კათოლიციზმსა და მართლმადიდებლობას შორის გადის აი ამ ოდესღაც ერთი ერის სხეულზე, რუსებზე, მალორუსებზე, ველიკორუსებზე, ბელორუსებზე, რაც გინდა დაარქვა. ჩვენსაც გაიარა მაგ სახურალმა ხელმა, ცხინვალის და აფხაზის ნაკლებად, ნაკლებად, მაგრამ ეგ ძალიან ღრმა თემაა, მაგას მაგაზე 10 გადაცემ მარ გვეყოფა. ასე რომ აესე რა, და ომი რო გამწვავების ფაზაშია, ცხადია, და მე მოვერიდები აქ რაღაც პროგნოზებს, მაგრამ ბევრი რამე ზამთარში გაირკვევა და გაზაფხულზე აი როცა დათვება, ჩვენ უკვე სულ სხვა სამყაროში გავიღვიძებთ და საკითხავია სად იქნება საქართველო ამ სამყაროში. ლევან, პრემიერმა ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ ჩვენო სანქციებს არ უერთდებით რუსეთის ძინააღმდეგო და შენ როგორც ახალ ბიზნესმენი ხედავ, რომ სანქციებს არ არის საქართველოს შეერთებული. მე როგორც ხედავ ბანკებში ფაქტიურად იბლოკება ყველა ტრანზაქცია რუსეთთან მიმართებაში და რუსეთიდან მომდინარე ტრანზაქცია, და სანქციების არ შეერთება რას ნიშნავს? თუ შეგიძლია რომ ამაზე განმარტება
მითხრა. იცერა, ნუ სანქციების არსებობა ეს იმის არ იყოს, სამტრედიასთან რკინიგზა გადაუკეტეთ თავის დროზე, რუსეთი დაიშლებაო, ხო გახსოვს ეგ ამბავი? კი, როგორ არ მახსოვს. ხო და რა ჩვენ რა სანქციები უნდა დავადოთ რუსეთს, ხო, ეკონომიკური. მაგრამ რა თქმა უნდა, დასავლეთი ძალიან დიდ შეცდომას უშვებს აი ამ ისტერიულ კონვულსიურ მდგომარეობაში. არა მარტო თქვათ Nord Stream-ის აფეთქებით და გერმანელების გადაკიდებით თავის თავზე, ხო? არამედ ისეთ პატარა მაგრამ ძლიერი იდენტობის კონერების ერებზეა ესეთი ძალადობითაც, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისათვის მისი მყიფე მცირე ეკონომიკისათვის უაღრესად დამაზიანებელი არის ნებისმიერი სახის ჩართვა ამ დაპირისპირებაში თუ ერთ თუ მეორე მხარეს, ხო? და რა თქმა უნდა სამწუხაროდ აი ამ ნაბიჯებით დასავლეთი სულ უფრო და უფრო კარგავს საქართველოს, იმიტომ რომ აძალებს იმას, რაც ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგია და ну მე აი დავიღალე ამდენი წელია, ვთქვა, ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც წავიდა ამერიკაში სასწავლებლად, ხო? ძალიან მიყვარს ეს კულტურა და კიდევ ერთხელ რა, კონსერვატორი ამერიკელი მიმაჩნია ბევრად უფრო ჩემთვის ახლობელ მოძმედ, ვიდრე ლიბერალი ქართველი, ხო? და სამწუხაროდ საგარეო პოლიტიკაში ეს არის დილემა უდიდესი ამ დასავლური მონოპოლიუსისა. სრული დომინაცია არის აი მანიაკალური ლიბერალ გლობალისტებისა და კონსერვატორები, პრაგმატული ხალხი ძალიან ცოტანი არიან და გოსდეპი სრულიად ასეთი საბუდარი არის აი ამ ირაციონალური ლიბერალებისა, რომლებაც მიიყვანეს დასალური პოლუსი ესეთ კატასტროფამდე რა. და მე მგონია რომ ეს წნეხი გაგრძელდება და მე მგონია რომ ეს ჩვენი უხერხემლობაც გაგრძელდება რა. ახლა ჩვენ არა ერთის ხრივ ვიცი არის ახლა თბილისი ესეთი აზრი, უი რა кайია რომ ჩვენები ჩუმად და ფრთხილად არიან და რა თქმა უნდა кайია რომ თქვა არ ხავიან როგორც ნაცები და არ გვაჯახებენ თავით ამ გამძვინვარებულ რუსულ დაცს, ხო? მაგრამ იურისპრუდენციაში როგორც იტყვიან, ეგ აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობაა წარმატებისათვის. საკმარისი რა არის, ლევან? საკმარისი არის ორი რამ. ჯერ ერთი პოლიტიკურ სისტემაში უნდა დავიბრუნოთ ხალხის მიერ არჩეული ქვეყნის ლიდერის პოზიცია, რომელიც აღარა გვაქვს. ჩვენი თვითონ პოლიტიკური სისტემა, რომელიც ლიბერალებმა ბოლო წლებში აგვიჩეხეს და გადაგვიკეთეს, იმ ყაიდაზე რომ ის ყველაზე ადვილი სამართავი ყოფილიყო ბრუსელის ბიუროკრატიისათვის, დაშლის პირას მისული ბრუსელ ბიუროკრატიისა. ჩვენ ახლა რეალურად მე ისე მცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ხალხი აღარ ირჩევს პირდაპირ ხმის მიცემით ძლიერ ლიდერს, ხო? ეგ არის აუცილებელი პირობა. ჯერ უნდა გავაჩინოთ ეს პოზიცია ჩვენს პოლიტიკურ სისტემაში და მერე მისი შესაფერისი კანდიდატი უნდა ავირჩიოთ, რომელიც იქნება პროაქტიური, ხარიზმატული, ყველა კულტურასთან დიალოგის მქონე ძლიერი კონტრაგენტი. აი ამ ორის გარეშე, ანუ ისა კუკუ აღარა ვარ, ეს ბიზნეს კუკუ დამალობანა და ისა რა ქვია, ირაკლი ღარიბაშვილი დაგიჯინეთ, მე მოგიხსნით, მე ისევ დაგინიშნავთ და ვერ არც აგიხსნით, რატო გავაკეთე ეს თუ ის, ხო? ეს არის კასტრაცია ქვეყნის პოლიტიკური სისტემისა პირველ რიგში საგარეო ფრონტზე. ამიტომ საქართველოს საჩქაროდ ჭირდება პოლიტიკური რეფორმა და რა თქმა უნდა ძლიერი პრეზიდენტის გარდა ძლიერი პარლამენტი ადეკვატური, ხო? და დანარჩენი ორი შტო, მაგრამ პირველ რიგში ერთი ლიდერი, რომელსაც ხალხი თვითონ ირჩევს და ლიდერი, რომელსაც, იმიტომ რომ ვის ელაპარაკოს ახლა ერდოღანი, მითხარი რა? ან ვის ელაპარაკოს იგივე პუტინი, ხო? და აი ამ უსახო ულიდერო ქვეყანას ჭირდება პირველ რიგში პოლიტიკური რეფორმა და მერე შესაბამისი ლიდერი. ეხლა ჩვენ ესეთი ჯობიც არ აგვაქვს, ესეთი პოზიციაც არ აგვაქვს ქვეყანაში. ჩვენ ახლა გადაგვაკეთეს ბოლო წლებში მიკწურა რაღაც მითებით გაგტენეს, რომ თურმე ეს დიქტატურა და ავტორიტარიზმია და ასე შემდეგ და გადაგვაკეთეს აი იმ ყაიდაზე, რომ რომელიმე კომიტეტის
რომელიმე იმან რა ქვია ჭეკლასის ევრო კომისარმა ხო პრიბალტიკიდან გაუბედურებულმა თვითონ ხო ჩამოვიდეს და აქ გმართოს. აი ეს არის დღევანდელი პოლიტიკური საქართველო. ჩვენ საჩქარო ჭირდება პოლიტიკური რეფორმა, ლიდერის დაბრუნება, მერე მისი ხალხის მიერ დემოკრატიულად არჩევა, იმიტომ რომ ეს სუ სხვა მანდატია, ხო? და მერე პროაქტიული ლიდერი, არა სოციოპათიური ლიდერი, რომელიც საკუთარი ჩრდილის ეშინია და ყველგან იმალება, კაცო. არამედ ძლიერი ლიდერი, რომელიც ხალხმა აირჩია. ამის გარეშე ქვეყანა არის უღუზოდ და ისა რა ქვია, რა დაგვავალებენ ამ მომაკვდავი ევროკავშირის რომელიმე კომიტეტის ჩინოვნიკები რა. ამიტომ ძალიან ცუდ ფორმაში ვარ. აი მიუხედავად იმისა, რომ გვიხარია, რომ რა კაია, ქემაინს თავით არ გვარახუნებენ, ხო? იმას რა ქვია, ამ რუსულ დაავს. მაგრამ კიდევ ერთხელ რა, ეს არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა და მე ძალიან ვშიშობ, რომ ასეთ პოლიტიკური ფორმით ჩვენ ძალიან დიდი საფრთხეები გვემუქრება. ლევან, თუ ფიქრობ, რომ საფრთხე მთლიანად განეიტრალებულია, თუ მაინც არის საფრთხე, რომ რუსეთთან შეტაკება მოხდეს საქართველოს? ეცერა, მე ცოტა სხვა საფრთხეს ვხედავ ეხა რუსეთის მხრიდან რა, რომ თუ კი ის თავის დასახელებულ მიზნებს მიაღწევს, იმიტომ რომ ეხლა რაც გინდა იძახე, ხო, მაგრამ დღიდან ამ კონფლიქტის დაწყებისა 15% უკრაინის ტერიტორიისა მან შეიერთა და 9 მილიონი მოსახლით იბარტყა. და ვისაც გონია, რომ ის როდისმე დათმობს ამ 4 რეგიონს, აგერ მე და აგერ თქვენ, რა, ის არავითარ კავშირში არ არის რეალ პოლიტიკასთან. და აი ამ გამოტრუკებული და იმაზე მოსული, გაავებული, განძვირვანებული რუსეთისთვის, ხო? სამწუხაროდ იზრდება საფრთხე, რომ თუ ჩვენ არ გვეყოლება ქმედითი ხარიზმატული ხალხის მიერ არჩეული ლიდერი, ვისაც ხალხი აერჩევს, ვისაც ეს ჯვარი დაედება, ხო? ვისაც არ შეეშინდება, რომ ეგ რადიაციის დასხივებით კიბოს დამართებენ ან რასაც დამართებენ. გესმის, რაზეც ვლაპარაკობ რა, ვისაც ესმის, რომ ეს არ არის რაღაცა, რაც მას თავისთვის და თავის დიდებისთვის და ფულის საკეთებლად უნდა, ხო? ვისაც უნდა მაგ ჯვარი ზიდვა, იმას დაადოს ხალხმა ეგ ჯვარი. მაგრამ თუ ჩვენს ქვეყანას არ ეყოლება პროაქტიული ხარიზმატული ლიდერი, რომელსაც შეუძლია თავისივე ენაზე ელაპარაკოს ამერიკელსაც, ევროპელსაც, რუსსაც და თუგნებავს თურქსაც და ასე შემდეგ, ხო? ჩვენთან რუსეთის მხრიდან იზრდება სულ სხვა საფრთხე, რომელიც ჯერ ჩვენ არ გაგვიცნობიერებია. იცი რა საფრთხეა ეგა? გაძლიერებული რუსეთის მხრიდან ისეთი ქართველი ნამესტნიკების და სატრაპების დასმა აქ თბილისში, რომლებიც ყველაფერზე მზად არიან, ოღონდ კი ხელისუფლება და პოლიტიკური კარიერა გაიგეთო. ანუ არა სუვერენისტების, არა დამოუკიდებელი საქართველოს შეწირული ფანატიკური პატრიოტების, არამედ ლაქიების, რომლებიც ჩემს რა მნიშვნელობა კრემლს უწვევი, შენ თუ ვაშინგტონს უწვევი. გეთახლები აბსოლუტურად, ლევან. მე როგორც სუვერენისტ მესმის, რომ როდესაც ჩემი ქვეყანა არის რომელიმე უცხოური ქვეყნის ხელში, ხო, ის უცხოური ქვეყანა მე მინიშნავს სატრაპებს. მიშა სააკაშვილი იქნება თუ მისი ბიძა თემურ ალასანია FSB, ეს ერთი მოდგმაა, გესმის? FSB-ს გენერალი თემურ ალასანი ერთი მოდგმით, ერთი ფსიქიკის ხალხია, რომლებსაც საკუთარი ხალხი ფეხებზე კიდია, ოღონდ კი თანამდებობაში იყვნენ. და ეხლა წამოგვეზდება ჩვენ რა გამოლებს, ხო? მოღალატეებს, რომლებიც მზად იქნებიან გაუწვენ კრემლს, ოღონდ კი ისა რა ქვია, პოლიტიკური კარიერა გაიკეთონ. აბსოლუტურად გეთანხმები. და ეგ ემუქრება ქვეყანას, თუ მას არ ეყოლება, არ ექნება სწორი პოლიტიკური სტრუქტურა და სწორი პოლიტიკური პოზიციები. რაც ჩვენ ახლა არ აქვს. პირველ რიგში ჩასატარებელი საჩქაროდ არის პოლიტიკური რევერსი, უნდა დაბრუნდეს ხალხის მიერ დემოკრატიულად არჩეული ძლიერი, მე საერთოდ მონარქისტი ვარ, მაგრამ სანამ მონარქიამდე მივალს, სანამ ეს ხალხს მოუნდება, გაიგებს რითი ჯობია რესპუბლიკას, თავი დავანებოთ. ძლიერი პრეზიდენტი, ძლიერი მის ქვეშ, ძლიერი პარლამენტი, მთავრობა და სასამართლო, რა თქმა უნდა. და მერე ადეკვატური დემოკრატიული სტრუქტურა. და რა ეს მამპატია რა, ეს ამყრალებული ოლიგოპოლია.
რომელსაც აი ხო кайა რო აღარ წეწავენ და აღარ გვაუპატიურ ბიჭო кайა მაგრამ მაგისტვის გავშრით ეს 30 წელი და გავწყდით და გავნახევრდით რომ მადლობები გიხადოთ რომ არ გვაუპატიურებთ რას ლაპარაკობთ და ამ ახალ რეალობაში ხო უბრალოდ გვემუქრება ახალი სატრაპების დანიშნა თქვათ ეხა აი ამ მომძლავრებული ძალისგან მე ყველაზე უფრო მაგის უფრო მეცაც გეტყვი თუ დაუშვათ ხო ესეთი მოდელიც არის დამარცხდა რუსეთი დაუშვა და დაინგრა მერე უკრაინელი სატრაპები დაგვენიშნავენ აქ ხო ნუ რუსეთი დაინგრა ერთი ნანგრევიც გვეყოფა იმ დანგრევისა რა სამწუხაროდ ეს რეალობაა ლევან როგორ ფიქრობ აი პოლოდროიდელ მოვლენებსაც მინდა რომ გამოვეხმაუროთ რა თქმა უნდა ეხა საშინელება მოხდა ვაკის პარკში კატასტროფა მოხდა ვიზიარებ ამ ტრაგედიას რაც საქართველოს დაატყდა თავზე მარიტას ესეთი ტრაგიკული გარდაცვალებით და ოპოზიციამ გადაწყვიტა რომ შურიიძიოს კალაძეზე და პოლიტიკური პასუხისგებლობა დააკისროს მას შე როგორ შეაფასებდი ამ პროცესს იცი მე გული მერე ვაკეთ რაღაცებზე და მე ეხა ეს რაღაც ტრაგედია რომელზეც ყველამ სწრემლი მოგვადგა და ყველამ ვილოცეთ და მარიტას სანთლებ დაუნთეთ ვინც ამის შედეგად ამას პირადად კალაძეს აბრალებს მას ნამუსთან არაფერი საერთო არ აქვს ჩემეას რა კალაძის ბატონო ეს ტრაგედია დაადგინოს გამოძიებამ ვისი ბრალი იყო და ყველა ის მოხელე და კომერსანტი ვინც სტანდარტები გააყალბა და ყველანაირი სახელმწიფო კონტროლი რომელიც ჯერ კიდე კახაბენდუკიძის დროს მოინგრა ქვეყანაში იმედია პასუხს აღებს კანონის წინაშე ხა კალაძეს ჩემ თვალში არ ეპატიება ყოვლად უღირსი არსების საპატიო მოქალაქე დასახელება რამდენიმე დღით ადრე ამ ტრაგედიამდე და არასდროს არ დავერიდები ვთქვათ კრიტიკას ხო და ჩემ პოზიციას ეროვნულ ტრადიციონალისტურ პრინციპებზე ყოველთვის და სხვა მაგრამ მაინც აი ამის მიუხედავად მე ამას გულის ტკივილით ვამბობ და აი რატომ რა ჩვენ არ აქვს ბევრი წარმატებული რაღაც ხალხი გესმის და არასდროს მე პირადად კახი კალაძის როგორც ცნობილი სპორტსმენისთვის მისი ოჯახისთვის კარგის მეტი არაფერი მდომები ამიტომ ვიყავი ჩუმად როცა დაღუპა ვაკის უბანი ამ თავის უცნაური ახირებით საცობებში და ამიტომ არ ვაკეთებდი კომენტარებს როცა იქ ნიკოლაევიჩს ეძახდა მიშას და ნაცი იყო და ასე შემდეგ ესმის იმიტომ რომ მიმასთან რომ ბიჭო წარმატებული კაცია ამბიციურია კი ბატონო რაღაცა უნდა გესმის მაგრამ ეხა ვინც მაგას აბრალებს ამ ანგელოზის დაღუპვას ხო ცოტა ნამუსი ხო უნდა რა მაგის ბრალია ის რაც მოხდა ვისი ბრალიც არის გამოძიებამ დაადგინოს და იმანაგოს პასუხი და ისე ნამუსი ქართულ პოლიტიკაში ალბათ დეფიციტური საქონელია საერთოდ. ხო, თამაც ვართ როგორც ვართ. ლევან, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ ჩაგვერთე იმედია ხშირად ჩაგვერთვები გადაცემაში და თუ შესაძლებელი იქნება სტუდიაში შეპატიჟებით. ძალიან მოხარული ვიქნები, რომ უფრო ვრცლად ვისაუბროთ, უფრო მნიშვნელოვან თემებზე, იმიტომ რომ ის ხედვა რაც შენ გაქვს სამწუხაროდ საქართველოს ეს ხედვები აკლია ძალიან ხმოს ახიტინებით ერთი მხარე მხოლოდ უკრაინელების გამარჯვებაზე ოცნებობს მეორე მხარე მხოლოდ რუსეთის გამარჯვებაზე ოცნებობს და საქართველოს ადგილი აქ არ რჩება სამწუხაროდ და ჩვენ კიდე იმისთვის ვართ მზად რომ საქართველოს შევეწიროთ ამ პერიოდიდან მოყოლებული იმ პერიოდიდან მოყოლებული რაც კი გავიაზრეთ ეს ცხოვრება ამისთვის ვიბრძვით და საქართველოზე რო სამწუხაროდ საფიქრალი აღარავის არჩევა და მხოლოდ უკრაინას და რუსეთზე იწებენ ფიქს ან ვაშინგტონზე ან თურქეთზე ან ირანზე ან რა ვიცი 1000 ქვეყანაზე გარდა ქართული ინტერესებისა ეს არის ძალიან საწუხარი და იმედი მაქვს რომ აი ეს იდეა და ეს იდეოლოგია ნელ-ნელა საქართველოში უპირატესად გაიმართება და მე ხშირად მითქვამს მადლობა მალხაზ რო დამპატიზე და მე ხშირად მითქვამს რომ არის ხალხი ვისაც უბრალოდ ძველი პატრონის ახალ პატრონზე გამოცვლა უნდა და ის უკეთესად გვაჭმევსო და ეგ ხალხი ჩემთვის ისეთივე მონაა როგორც ის ხალხი ვინც სხვისი მონაა საქართველო უპირველეს ყოვლისა აბსოლუტურად გეთახმები ჩვენი დევიზიც ეს არის საქართველო უპირველეს ყოვლისა და ეს არის უმთავრესი რომ საქართველოს სიყვარულით გემშვიდობები და იმედია რომ მალე შეხვდებით მადლობა ლევან მადლობა ხო